ბიზნა ივანიშვილსა და კახიკალაძე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ საკუთარ საბანკო ანგარიშებზე თანხის დაბრუნებისთვის მიცემული ვადა დღეს ამოეწურათ. ადვოკატ ჩავლა თადუმაძის განცხადებით, ამასთან დაკავშირებით აუდიტის სამსახურიდან წერილი მიიღო, სადაც თანხის დაბრუნების ბოლო ვადა 10 აგვისტოს 12 საათი იყო განსაზრული. ადვოკატი სანდრო ბარამიძე კი არ გამორიცხავს, რომ კახიკალაძის მსგავსად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბიზნა ივანიშვილის უძრავ-მოძრავი ქონების დაღადაღებას მოითხოვა. საქმე შეგახსენებთ, სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში დაახლოებით 9 საათში დაიწყება. Oh.